მოგესალმებით, ვაგრძელებთ პოდკასტების სერიას. დღევანდელი ჩვენი თემა არის პრეზენტაციის უნარები. პრეზენტაციის როგორ გავაკეთოთ სწორად პრეზენტაცია და ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი soft skill-ი, ასე ვთქვათ, რბილი უნარი, როგორც ჩვენ ქართულად ვუწოდებთ და ზოგადად რბილი უნარების განვითარება არის ძალიან მნიშვნელოვანი, არანაკლებ მნიშვნელოვანი მეგობრებო, ვიდრე ჩვენი პროფესიული უნარების განვითარება სტუდენტებისთვის და რატომ? ბოლონის პროცესის დოკუმენტებს რომ გადახედოთ, სადაც აღწერილი არის თანამედროვე სწავლების მეთოდების მნიშვნელობა, როგორიც არის სტუდენტზე ორიენტირებული სწავლების მიდგომა, ხო? ამ დოკუმენტებში ერთ-ერთი ხაზგასმით არის აღნიშნული ერთ-ერთი მთავარი მიზანი სტუდენტზე ორიენტირებული სწავლების არის სწორედ ის, რომ ჩვენ სტუდენტებში განვავითაროთ ეგრეთ წოდებული რბილი უნარები, როგორიც არის პრეზენტაციის უნარი, რაზეც ჩვენ დღეს ვისაუბრებთ, ასევე ანალიტიკური აზროვნება იქნება ეს თუ კრიტიკული აზროვნება, კრეატიული აზროვნება, ეს ყველაფერი, რაც შემდგომში ადამიანს როგორც სამუშაო ადგილზე, ასევე ყოველდღიურ ცხოვრებაში გამოადგება და რაც მთავარია, კარიერულ წარმატებაში ნამდვილად გამოადგება. ჩვენ დღევანდელი თემისთვის, იმიტომ ავარჩიეთ პრეზენტაციის უნარები, სხვათა შორის ბევრი ვიფიქრეთ ეს პოდკასტი რომელ უნარზე გაგვეკეთებინა და ვთვლით, რომ სტუდენტებისთვის ერთ-ერთი პირველი და გამოწვევა არის ხოლმე ცოტა და თან რაღაცნაირად შიშსაც იწვევს თითქოს ხო აუდიტორიის წინაშე ჩვენს ლამაზ დარბაზში, რომ 100 კაცი გვისმეს და იქ გამოვიდეთ ჩვენ და პრეზენტაცია გავაკეთოთ, ხშირად შიშთან არის დაკავშირებული ხოლმე, რომ ვხედავ აუდიტორიაში როცა ვზივარ და ვხედავ გამოდიან რაღაცნაირად ცოტა გაფითრებული ეშინიათ, მინდა ხოლმე რაღაცა შორიდან ვანიშნო, რომ არაფერი არ არის საშიში და აუდიტორია არ არის ჩვენი მტერი ხო პირიქით, ისინი არიან ჩვენი ხელშემწყობი, ჩვენი მსმენელები, რომლებსაც აინტერესებთ ხო ჩვენ რეალურად რა გვინდა და რაზე საუბრობთ და ზუსტად ეს იყო ჩვენი მთავარი მოტივატორი, რომ დღეს ვისაუბროთ იმ რბილ უნარზე, რასაც ქვია პრეზენტაციის უნარი და დავიწყოთ პირველ რიგში რატომ არის პრეზენტაციის ნეტია ბოდიში ჩაკერთვები ამ ხას გავაგრძელებ, რასაც შენ ამბობდით, რატომ არის მნიშვნელოვანი და ხშირად მოგმართავენ ხოლმე ამ პრობლემით და რადგან ეს ჩემ საკუთარ თავზე მაქვს გამოცდილი, მინდა გითხრათ, რომ პირველი ბაკალავრიატი მაშინ დავამთავრე, როცა ჯერ კიდევ ბოლონის პროცესი არის საქართველოში შემოსული, რაც შენ უკვე ახსენეთ საუბრის დასაწყისში. შესაბამისად, პრეზენტაციის გაკეთება მე უნივერსიტეტში არ დამჭირვებია. შესაბამისად, არ მქონდა განვითარებული უნარები. და როდესაც საკმაოდ დიდი ხნის შემდეგ, დაახლოებით 10 წლის შემდეგ გადავწყვიტე მაგისტრატურაში ჩამებარებინა, ეს სრულიად ახალი უნარი, რომელიც ჩემ თითქმის ყველა ჯგუფელს განვითარებული ქონდა, როგორც ტექნიკურად, ისე ფსიქოლოგიური მზაობა მინდა აღვნიშნო, ჩემთვის სრულიად უცხო აღმოჩნდა. ხო და აი ზუსტად ამიტომ მინდა რადგან მე როგორც ვთქვათ გენდერული კვლევებით ძალიან დაინტერესებულმა ადამიანმა განსაკუთრებით იმ გოგონებს მიმართო და სხვათა შორის ახლა უკვე არა მარტო გოგონებს, რომლებსაც ერთი ან რამოდენიმე დეკრეტული შვებულება მოუწიათ და აქვთ კარიერული წყვეტა, მინდა უთხრა, რომ ეს დაფიქრობენ, რომ ვეღარ შეძლებენ, თითქოს აღარ იციან აღარაფერი, თითქოს ის უნარები აღარ ეწევიან დროს. ხო, ეშინიათ, ეს შიში განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის ამ ამბავში. მინდა გითხრათ, რომ სწავლის გაგრძელება იმ სფეროში, რომელთაც ხართ დაინტერესებული, ან უბრალოდ იმ ნასწავლის განათლების აქტუალიზაცია, რითაც მანამდე იყავით დაკავებული, კარგი საშუალებაა იმისთვის, რომ კარიერაში დაბრუნდეთ. კი ბატონო. და აი ზუსტად ეს მომენტი, რომ როგორ შევქმნათ ისეთი ეფექტური გამოსვლა, ეფექტური პრეზენტაცია და უბრალო საკლასო დავალების წარდგენიდან როგორ გავხდეთ ეგრეთ წოდებული public speaker, ანუ საჯარო გამომცვლელი, სწორედ ამ ყველაფერზე გვინდა ყურადღება გავამახვილოთ დღევანდელ პოდკასტში. და მოკლედ ვიტყვი, რაზეც ეკამი საუბრა, რომ ეს პოდკასტი განსაკუთრებით ასევე მნიშვნელოვანი არის ზუსტად აი შენი გამოცდილების მქონე, მსგავსი გამოცდილების მქონე
ადამიანებისთვის ხო, რომელთაც კარიერაში აქვთ წყვეტა და ბაკალავრის შემდეგ მაგალითად მაგისტრატურა გააგრძელეს რამდენიმე წლის შემდეგ, ან მაგისტრატურის შემდეგ 10 წლის შემდეგ გააგრძელეს დოქტორანტურა, ხო? ეს არის უნარი, პრეზენტაციის უნარი, რომელიც ჩვენ არა მარტო აუდიტორიაში და არა მარტო საკლასო ოთახში გამოგვადგება, არამედ თუნდაც ეხლა, ხო, მე და შენ რომ ვხედავთ და ვსაუბრობთ, ეს ყველაფერი გამომუშავდა დროსთან ერთად, ზუსტად პატარა პრეზენტაციებით 5 კაციან აუდიტორიაში, 10 კაციან აუდიტორიაში, შემდგომში 100 კაციან აუდიტორიაში, ხო? და მინდა რომ ჩვენი ყველა სტუდენტის გასაგონად თქვა, იმიტომ რომ მე პირადადაც მყავს და გამოცდილება მაქვს ჩემი არაჩვეულებრივი სტუდენტები, რომლებსაც ვიცი ხოლმე, რომ ცოდნა აქვთ ძალიან მაღალ დონეზე, მაგრამ გამოდიან წინ და უკვე ვეღარ საუბრობენ ისე და ისე რაც ოდნაც მათ აქვთ და ეს უნარი დაბნევა ხო აუდიტორიასთან და ეხლა გვინდა ჩვენ რომ ამ ჩვენი პოდკასტით მოგცეთ მოტივაციად და რაღაცნაირად პატარა საიდუმლოებებიც გაგიმხილოთ ხო როგორ ავიყვანოთ როგორ მოვაჯადოვოთ აუდიტორია და პირველი მინდა მე მგონი ჯობია დავიწყოთ როგორი უნდა იყოს პრეზენტაციის სტრუქტურა ხო აგებულება ჩონჩხი იმიტომ რომ ჩვენ უნდა თავიდანვე ვახდენთ აუდიტორიაზე გავლენას და რაღაცნაირად აი სუფთაი როგორც სახლი დავალაგოთ დალაგებული სტრუქტურა უნდა კონდეს პრეზენტაციას რომ მსმენელი მიხვდეს არ გადავხტეთ ერთი თემიდან მეორეზე რომ დავიწყებთ რაღაცას ერთს და გავწყვიტოთ შუაზე და გადავიდეთ მეორეზე. ამიტომ ყოველთვის ხოლმე სტუდენტებს ვურჩევ და არა მარტო სტუდენტებს, მეც როდესაც პრეზენტაციას ვაკეთებ, მაგ პრინციპით მოქმედებ, რომ პირველი სლაიდი აუცილებლად უნდა იყოს ის ყველაფერი, ის სტრუქტურა, რაზეც ჩვენ ვისაუბრებთ, ხო? პირველი მაგალითად შესავალი, შემდგომში უკვე საკვლევი ლიტერატურის მიმოხილვა სამეცნიერო პრეზენტაციასთან დაკავშირებით, შემდგომში უკვე ჩვენი საკვლევი კითხვა, კვლევის ამოცანები, მეთოდოლოგია, შედეგები შემდგომში რეკომენდაციები და აი მსგავსი პრინციპით, ასე ვთქვათ, უნდა პირველად გავაცნოთ თავიდან აუდიტორიას, ჩვენ ვისაუბრებთ ამ თემაზე, ხო? ეს არის მნიშვნელოვანი და სტუდენტებს კიდე ავიწყდებათ ხოლმე, მე მგონი გექნება შენც გამოცდილება, რომ ავიწყდებათ პრეზენტაციის ბოლოს, რომ გამოყენებული ლიტერატურა რეფერენსის, ხო? ანუ რომ თან დაურთონ, საუბრობენ არაჩვეულებრივად, 20 სლაიდი გამზადებულია, საუბრობენ, მაგრამ ბოლოს რა გამოიყენეს, რა ლიტერატურა გამოიყენეს ამ პრეზენტაციის მოსამზადებლად, ვერ ვიგებთ ხოლმე და ესეც არის აუცილებლად გასათვალისწინებელი და ეფექტური კომუნიკაცია, ხო, რაც თავარი არის. შეიძლება რომ კონდეს იდეა ძალიან კარგად ჩამოყალიბებული, იყო კონდეს მასალა ძალიან კარგად გააზრებული და მომზადებული, თუმცა პრეზენტაცია ვერ გამოვიდეს ეფექტური და ეს ძალიან ხშირი არის. ჩემ სტუდენტებს ყოველთვის ვეუბნები ხოლმე, რომ სრულად რომ ინფორმაცია მიაღწიოს აუდიტორიამდე, საჭიროა რომ ჩვენ შევეცადოთ ჩვენი ხმის ტემპი ვაკონტროლოთ. ხო? მნიშვნელოვანი ელემენტი არის ასევე როგორ ვდგავართ აუდიტორიასთან. საჭიროა მნიშვნელოვანია რომ დავბრუნდეთ, ბევრჯერ შემიჩნევია, რომ როდესაც ნერვიულობენ სტუდენტები, რაღაცნაირად იწყებენ ხმამაღლა და უწევენ ტონს ქვემოთ, ხო? ნელ-ნელა და ბოლოს აუდიტორია ვეღარ იგებს. სწრაფად ვსაუბრობთ, აუდიტორიამ შეიძლება აუდიტორიაში მსხდომმა ადამიანებმა შესაძლებელია იდეებში ვერ მოყვნენ, ვერ გაიაზრონ იმას, რასაც ვსაუბრობთ. თუ პირიქით ძალიან ნელა ვსაუბრობთ, მოსაწყენი იყოს და აღარ მოგისმინონ, არ მოყვნენ ბოლომდე. შესაბამისად, რაღაცა ტემპის შერჩევა ძალიან მნიშვნელოვანი არის იმისთვის, რომ დაინტერესო აუდიტორია და ყველა ის სიტყვა, რომელსაც საუბრობ, სწორად მივიდეს ადრესატამდე. ანუ საუბრის დინამიკა, ასე ვთქვათ, ხო? საუბრის დინამიკა, მეორე მნიშვნელოვანი საკითხი არის თვალით კონტაქტი აუდიტორიასთან. თუ კი ჩვენ სლაიდებზე დავიტანთ ყველა იმ ინფორმაციას, რომელიც უნდა აუდიტორიის წინაშე ვთქვათ და დავიწყებთ მის კითხვას აუდიტორიის წინაშე, ეს არ იქნება თან ერთგვარი პატივისცემაც არის, ხო, აუდიტორიის, როდესაც მას თვალით მიმართავდა ისე თვალის კონტაქტით ესაუბრება. გამომსვლელი საჭიროა ესაუბრებოდეს აუდიტორიას, თვალის კონტაქტი მუდმივად შეინარჩუნოს, ხოლო სლაიდებზე დატანილი ინფორმაცია დამხმარე მასალა იყოს, რომელზედაც მხოლოდ პუნქტებად იქნება გამოყოფილი საჭირო ინფორმაცია, რომელიც ასევე პრეზენტატორს გაახსენებს, რაზე უნდა ისაუბროს და ასევე
visual aids როგორ არის ქართულად ვიზუალური მასალით უფრო გაამახვილებს ყურადღებას იმ საკითხებზე რომლის ახსნასაც აუდიტორიისთვის ცდილობს. აი კიდე მინდა რომ რადგან ჩვენ უფრო არავერბალური რაღაცნაირად არავერბალურ და ვიზუალურ თემებზე ვსაუბრობთ, ფერებს არ ავუაროთ გვერდი, რამდენად მნიშვნელოვანი არის ფერები ამ ვიზუალური აღქმისას, ხო? საერთოდ რეკომენდირებული არის კლასიკურ პრეზენტაციებში დამეთანხმები ეკა, რომ იყოს მაქსიმალურად ნეიტრალური ფერები გამოყენებული და სლაიდები არ იყოს, ხო, გადატვირთული. ძალიან ხშირად არის, რომ სტუდენტს მოაქვს შავი ფერის ფორმატზე დატანილი ფერადი ან თეთრი ასოები, ასე ფიქრობს, რომ მეტ ყურადღებას მიიპყრობს, მეტად უფრო ეფექტური იქნება აუდიტორიისთვის და ლექტორისთვის და კარგი ქულის მისაღებად. თუმცა ეს რა თქმა უნდა ესე არ არის. აუცილებელი არის, რომ ბალანსი შევინარჩუნოთ ნეიტრალური ფერებით და ამაზე აქცენტი არ გადაიტანოს მსმენელმა, როდესაც ძალიან მნიშვნელოვან საკვლევ საკითხებზე ვსაუბრობთ. კი, რა თქმა უნდა, ამითი არ მინდა ეხა ჩვენმა სტუდენტებმა გაიგონ ისე, რომ შეზღუდულები არიან და აუცილებლად მოსაწყენი პრეზენტაცია უნდა გააკეთონ, ხო? არა, მეგობრებო, პირიქით კრეატიულობას ჩვენ ძალიან ვაფასებთ. თქვენ აბსოლუტურად თავისუფლები ხართ სლაიდების მომზადებაში, უბრალოდ უნდა გაითვალისწინოთ ის, რომ აუდიტორია ფერებს, ზედმეტად მკვეთრ ფერებს შეიძლება ვიღაცას მხედველობის მხრივ დიდ პროექტორზე, მხედველობის მხრივ დისკომფორტი შეექმნას ფერებთან დაკავშირებით. ხო, ამიტომ მაქსიმალურად ნეიტრალური, თუმცა კრეატიული სლაიდები, თქვენი ასეთი პრეზენტაციების ხილვა და თქვენი მოსმენა ჩვენ ყოველთვის ძალიან გაგვაბედნიერებს. და ვიზუალური მასალა ვახსენეთ და აქ უნდა აუცილებლად აღვნიშნოთ დიაგრამები, გრაფიკები, რომელიც ჩვენ კვლევას ხშირად უხვათა აქვს ხოლმე, თუ აი ამას დავიტან სლაიდებზე, ეს გაცილებით უფრო ინფორმატიული იქნება მსმენელისთვის, თუ შესაბამისი ახსნა განმარტებაც მოყვება პრეზენტატორის მხრიდან. პრეზენტაციის დროს ყველაზე გავრცელებულ შეცდომებზე ვისაუბროთ ეკამოდი და პირველი ეს არის ხოლმე ძირითადად, რომ სლაიდებიდან ტექსტს კითხულობენ პირდაპირ სტუდენტები და ეს ალბათ ერთგვარი თავდაცვა არის, ხო? აკლიათ თავდაჯერებულობა, ხო, ამ მიმართულებით, რომ ხშირად არის მონიტორზე უზარმაზარი ტექსტი წერია, შეტრიალდება ადამიანი, რომელიც პრეზენტაციას აკეთებს და კითხულობს ამ ტექსტს სიტყვასიტყვით სლაიდიდან და აქვე მინდა დავამატო ის, რომ ჩვენ უნდა მაქსიმალურად თავიდან ავირიდოთ ის, რომ სლაიდზე იყოს ბევრი ტექსტი გამოტანილი და ეს უნდა გქონდეს headline-ებად ჩაშლილი, bullet point-ებად, კი ბატონო, ჩაშლილი და შემდგომ უკვე თავისუფლად ვისაუბროთ იმ თემაზე, რა თემაზეც ვაკეთებთ პრეზენტაციას, ხო? და აქვე აი სულ ვეუბნები ხოლმე სტუდენტებს და დამეთანხმები შენც, ხო, ჩვენც ვიყავით სტუდენტები და უამრავი პრეზენტაცია გვაქვს გაკეთებული, რომ ეშინიათ ხოლმე აუდიტორიის, რომ როდესაც ადამიანი არის პრეზენტატორი, ის იმ თემაზე მუშაობს რაღაცა გარკვეული დიდი დროის განმავლობაში, ხო? აუდიტორიაში ბევრი ისეთი არავინ არ იჯდება, ვინც ბევრად უკეთესად იცის ის თემა, ვიდრე მე ღამეები რომ ვათენე კვირების მანძილზე და მოვამზადე, ხო? ამ პრინციპით უნდა შევხედოთ ჩვენ, რომ ზუსტად ის თავდაჯერებულობა გქონდეს და headline-ების საშუალებით ვისაუბროთ ეს არის უნარი, რომელიც განვითარებადია, ეს არ არის თანდაყოლილი უნარი, ხო? ამაზე ვარჯიშია საჭირო, სარკესთან საუბარი, სადაც შენ მიმიკებს დააკვირდები, საუბრის ფორმას დააკვირდები, ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის პრეზენტაციის წინ. არა მარტო საკითხის მომზადება, რომელსაც უნდა ვისაუბროთ პრეზენტაციის დროს, არამედ თვითონ პრეზენტაციის პროცესის აი ეს ძალიან კარგი თქვა ეკამ სხვათა შორის და გავითვალისწინოთ ყველამ, იმიტომ რომ მე ჩემი გამოცდილებითაც დაგეთანხმები, რომ სარკესთან ვარჯიში ასე ვთქვათ, ძალიან ეხმარება თავდაჯერებულობაში ადამიანს და ის სტრესიც იხსნება. რაც შემიძლია ვურჩიო ჩვენ სტუდენტებს, ეს არის positive thinking რასაც ვეძახით, ანუ დადებითი ფიქრები, საკუთარ თავის დაჯერება, რომ კი, მე ეს შემიძლია, ეს მე კარგად ვიცი, ეს
კარგად გამომივა. რაც ფიქრობ, ყველა სტუდენტს უნდა და ნაკლებად აქცევენ ხოლმე სტუდენტები ყურადღებას მათთვის მთავარი არის რომ სლაიდები იყოს კარგი, თემა იცოდნენ კარგად და ეს აუდიტორიასთან მუშაობა, ეს მომენტი უფრო რაღაცნაირად მივიწყებული აქვთ ხოლმე და ფიქრობენ რომ აი უცებ ჩავამთავრებ ჩემს სათქმელს, ზემოთ არ ამოვიხედავ და всё, ანუ დამთავრებულია, ხო? და სინამდვილეში ეს არის ნახევარი, შეიძლება ნახევარზე ნაკლებიც კი, იმიტომ რომ იმდენად მნიშვნელოვანია აუდიტორიასთან კომუნიკაცია, კონტაქტი, ხო, აუდიტორიის დაინტერესება. ამიტომ აი ეს ინტერაქტიული პრეზენტაციები ყველაზე მეტად ამახსოვრდება მსმენელს. თუნდაც ის რომ ჩვენ შეკითხვებს ვუსვამთ აუდიტორიას, ხო, პრეზენტაციის მსვლელობისას, ვეკითხებით აზრს, ეს ყველაფერი იწვევს იმას, რომ დავაფიქროთ მსმენელი იმ თემაზე, რა თემაზეც ჩვენ პრეზენტაციას ვაკეთებთ, ხო? ესე იგი ეს ზოგჯერ ხუმრობაც კი იუმორიც კი არის შესაძლებელი პრეზენტაციის, თუმცა ამაზე ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ. საფრთხილოვანი ნამდვილად ან გამოგვივა, ან არ გამოგვივა. განსაკუთრებით აკადემიურ გარემოში. და კიდევ ერთი საკითხი დაგვჩვენათია, რაც აუცილებლად უნდა ვახსენოთ ამ ჩვენი პოდკასტის ფარგლებში, ეს არის დროის სწორი განაწილება. თავიდან შენ soft skill-ები ახსენე, ხო? და დროის მენეჯმენტი, time management გახლავთ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი soft skill-ი, რომელიც უნივერსიტეტში სწავლის პერიოდში კარგად უნდა განივითაროს სტუდენტმა და პრეზენტაციების დროს, პრეზენტაციის მსვლელობის დროს ეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. ზოგჯერ ხდება ისე, რომ სტუდენტი ბევრს საუბრობს ერთ სლაიდზე და შემდეგ უკვე მნიშვნელოვან საკითხებზე, როგორიც არის თქვათ, ბოლოში დარჩენილი სლაიდები, რეკომენდაციების და დასკვნის ნაწილი, უკვე დრო აღარ ყოფნის და სწრაფად ჩაიკითხავს ხოლმე ამ ყველაფერს, რაც შესაბამისად ვერ ახდენს ინფორმაციის ისეთ დონეზე მიწოდებას აუდიტორიისთვის, როგორც სასურველია და საჭირო. კი ბატონო. მე მგონი მნიშვნელოვანი პუნქტები, რაზეც გვინდა და ყურადღების გამახვილება დღევანდელ პოდკასტში ამოვწურეთ ეკა, მაგრამ თუმცა ამით არ მთავრდება, ხო? ეს თემა, ეს არის თემა, რომელთანაც ჩვენ ყოველდღიურად გვიწევს შეხება, როგორც პრეზენტატორებს, ასევე როგორც მენტორებს, როგორც ლექტორებს და ამ ჩვენი მხარდაჭერა არ სრულდება მხოლოდ პოდკასტის ჩაწერით, ჩვენი მხარდაჭერა ყოველდღიური საქმიანობის ნაწილია. თითქმის ყოველ კვირას, ყოველ დღე ჩვენთან მოდის სტუდენტი, რომელსაც გარკვეული ტიპის დახმარება ჭირდება პრეზენტაციების თუ არა მარტო საკითხებში და ჩვენ ისე როგორც ჩვეულ რეჟიმში ვაგრძელებთ სტუდენტების მხარდაჭერას. დღესდღეობით დაგემშვიდობებით, წარმატებულ პრეზენტაციებს გისურვებთ და ჩვენ აქ ვართ ნებისმიერ დროს შეგიძლიათ ჩვენი იმედი გქონდეთ დროებით.